მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო. ჩვენ ვიმყოფებით წმინდა გიორგის ერთ-ერთ მთავარ სალოცავში, რომელსაც გორიჯვარი ეწოდება, რადგან ხვალ გიორგობა გადაცემას შემოგთავაზებთ ამ ადგილიდან. დღევანდელი გადაცემა ეძღვნება წმინდა გიორგის და განრხეულის კვირას, რომელსაც აღდგომიდან მეოთხე კვირას აღვნიშნავთ. დაგლოცეთ მამამ. ეშმარიტა დახსკა. ვინ იყო წმინდა გიორგი და რა ვიცით მის შესახებ? თუ შეგიძლიათ, რომ ამაზე გვესაუბროთ. წმინდა გიორგი, როგორც ცნობილია, ყველასათვის ეს იყო ერთ-ერთი მხედამთავარი, საყვარელი მხედამთავარი დიოკლეტიანესი, რომელიც გამოირჩეოდა თავისი ახოვანებით და რა თქმა უნდა ბოლოს ის ყველაზე მეტად გამოირჩა თავისი რწმენის სიმტკიცით. დიოკლეტიანეს ძალიან უყვარდა წმინდა გიორგი. ასეთი მოსაზრებაც არსებობს, რომ ის თავის მემკვიდრეთაც კი მოიაზრებდა საიმპერატორო ტახტზე, ასე რომ ვთქვათ. და რადგანაც უკვე ეს ჭირი და შემოსევებიში და აჯანყებები იმპერიას არღვევდა, დიოკლეტიანეს უთხრეს იქ მყოფმა ქურუმებმა, რომ უნდა დაეწყოთ ქრისტიანთა დევნა და ფიქრობდნენ, რომ კერპებისადმი მსხვერპლის შეწირვით მოიმადლიერებდნენ აი ამ კერპებს, რომლის იმედიც ჰქონდათ და ქვეყანა უკეთეს გზას დაადგებოდა და უკეთესად იქნებოდა. ყველა იმპერატორის ფათაშორის აი თითო როლას გამოკლებით ასე ფიქრობდა და ისინი რომის აღორძინებას კერპთა ყანისმცემლობას უკავშირებდნენ ხოლმე. აქედან გამომდინარე იყო, რომ მრავალი ქრისტიანი აწამეს და წმინდა გიორგიც, როგორც ჩანს, თავიდან შეიძლება არც ამხელდა თავის ქრისტიანობას, მაგრამ როდესაც დადგა საჭიროება მისი აღიარებისა, ქრისტეს ერთგულებისა, მან უარი თქვა ყველანაირ პატივზე, დიდებაზე, სიმდიდრეზე და თვით როგორც თავშიც თქვით, მეფობაზეც კი, როგორათაც მოიაზრებდა მას დიოკლეტიანე და ქრისტეს გულისთვის ყველაფერი, როგორც მოციქული პავლე ამბობს, ნაგავად შერაცხა და მისთვის ყველაზე ძვირფასი იყო ქრისტესთან ყოფნა, მისი ერთგულება. ხვალ გიორგობის დღესასწაულია, როგორ უნდა აღნიშნოს ქართველმა ადამიანმა ეს დღესასწაული სწორად? არა მარტო ქართველმა, არამედ ზოგადად ყველა ქრისტიანმა, იმიტომ რომ 6 მაისი არის დაკავშირებული წმინდა გიორგის გარდაცვალებასთან, ქრისტესთვის მოწამეობრივად გარდაცვალებასთან და ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში ორჯერ აღინიშნება გიორგობა. ეს არის ახალი სტილით 23 ნოემბერი, როდესაც ჩვენ დღესასწაულობთ წმინდა გიორგის ბორბალზე წამების დღეს და აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ რატო დღესასწაულობთ იმას, რამაც წმინდა გიორგის ტკივილი მიაყენა, უამრავი ჭრილობა მიაყენა. იმიტომ დღესასწაულობთ, რომ მან ეს ქრისტესათვის დაითმინა. ეს არის სადღესასწაულო, რომ ადამიანი რაღაცას ქრისტეს სიყვარულით მოითმენს. და ეს დღე აღინიშნება ხოლმე მხოლოდ საქართველოში. ან თუ სადმე აღინიშნება, ისეც საქართველოდან არის გადატანილი. იმიტომ როგორც ცნობილია, წმინდა გიორგი და წმინდა ნინო იყვნენ ბიძაშვილები. და წმინდა ნინომ ჩამოიტანა სწორედ ცნობა წმინდა გიორგის წამებასთან დაკავშირებით, ბორბალზე წამებასთან დაკავშირებით საქართველოში და მის მიერ არის ეს დღესასწაული დადგენილი. აქედან გამომდინარე, ეს უშუალოდ საქართველოში დაწესებულია. და რაც შეეხება 6 მაისს, ეს საყოველთაო, ამას მთელი მსოფლიო მართლმადიდებლობა აღნიშნავს და ეს უკავშირდება მის გარდაცვალებასთან. რაც შეეხება მის აღნიშნას, მე ხა ჩვენთან როგორც ტრადიციულად, ეს არ არის სწორი ტრადიცია, რა თქმა უნდა, მხოლოდ სხვას დაუკავშიროთ წმინდა გიორგისადმი მსახურება. ზოგჯერ ადამიანი აი მაგალითად მარხვის დროს, ჩვენ როდესაც ვეუბნებით, რომ ცხარი არ უნდა დაკლას, იმიტომ რომ მარხვაში საკლავის დაკლა არ შეიძლება, მაინც ორჭოფობს და ფიქრობს, რომ აი ცხარი თუ არ დაკრა, ამით რამეს თუ არ დააშავებს. ანუ ეს უფრო დანაშაულად მიაჩნია ადამიანს, ვიდრე ის, რომ მარხვაში ცხარი დაკლას. ცხრის დაკლა როგორც ასეთი რაიმე დანაშაული კი არ არის. ახლა ადამიანი თუ საღთოს გადაიხდის, ცხარს დაკლავს, გაჭირებულებსაც არ გუნებს, თვითონაც დაილოცებას უფრაზე, ეს დანაშაული არ არის. დანაშაული ის არის, რომ ჩვენი არასწორი მიდგომა ამ საკითხისადმი, რომ ჩვენ გონია, რომ აღსარების გარეშე ყოფნა, ზიარების გარეშე, ლოცვის, სახარების კითხვის გარეშე ყოფნა არ არის პრობლემა და ეს ადამიანს არ ავნებს, ასე გონია და აი ცხარი თუ არ დაკლა ადამიანმა, ეს გონია, რომ რაღაც უბედურებას ჩადის. და ადამიანი ფიქრობს სამწუხაროდ, რომ ცხრის დაკვლით შემოიფარგლება მთელი მისი ერთი წლის
საღვთისახურო, საღვთისახურო წესი და ვალდებულება ღვთის წინაშე, რომ აი რახან წყარი დაკლა, დამთავრდა ყველაფერი, კარგად არის. Da, მე მინდა გითხრათ, რომ თუ ადამიანი არ იქნება დაიმედებული ამაზე და ის უპირველეს ყოვლისა იფიქრებს თავისი სულის გადარჩენაზე, ეს იქნება მთავარი აღნიშვნა. Და აღნიშვნა როგორი უნდა იყოს? უპირველეს ყოვლისა უნდა გავიხსენოთ, რომ წმინდა გიორგიმ ქრისტესთვის თავი შესწირა, მაშინ როდესაც ჩვენ შეიძლება მართვის შენახვაც კი არ გინდა, ამის მოთმენაც არ გინდა. წმინდა გიორგი მორწმუნე იყო. Da, ჩვენ წმენით უნდა მივიდეთ თითოეულ გიორგობას, ტაძარში უნდა ვთქვათ აღსარება, უნდა ვეზიაროთ. Მერე თუ ადამიანი ცხვარსაც დაკლავს ამის დამატებით და არა ამის გამოკლებით, ჯერ ეს უნდა გააკეთოს და მერე იმასაც თუ დაკლავს და სტუმარს მოიპატიჟებს და ერთად დაილოცებიან, ამაში ცუდი ნამდვილად არაფერი არ არის. მაგრამ თუ მარტო ჩვენ ამითი შემოვიფარგლებით, ცუფრაზე ყოფნით და არც კი გვეცოდინება ვინ არის წმინდა გიორგი, რა ღვაწლი იტვირთა, როგორ დასდო თავი მან ქრისტესათვის, მაშინ ეს გამო არ ჩვენ მთავარი მოვაცილოთ და რაღაცა აი მხოლოდ ფუტლიარი დარჩება ამისაგან და შინაარსი ექნება გამოცილი. აი ამაშია საქმე, რომ ყველაზე დიდი დღესასწაულობა ეს არის ქრისტესთან და ღვთისთან თანაზიარება და გიორგობასაც და ყველა დღესასწაულზე ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ. უნდა დავფიქრდეთ, რა მოეწონება წმინდა გიორგის? მოეწონება ის, რომ ჩვენ ცხარი დავკალით და ვიქეიფეთ და დავთვერით, თუ მოეწონება ის, რომ ჩვენ ღვთისმიერად მივედით ტაძარში, წირვა-ლოცვა მოვისმინეთ, აღსარება ვთქვით, ვეზიარეთ და მერე შეიძლება ცხარი იქნება თუ მარხვა იქნება, სულ შეიძლება თევზით დახვდეს სტუმარს და გაუმასპინძლდე. ეს სტუმართმოყვარეობაც ერთ-ერთი მცნება არის ღვთისაგან. აი მე ვფიქრობ ეს მოეწონება წმინდა გიორგის და ამას შეიწირავს წმინდა გიორგი და ამას შეიწირავს ღმერთი უპირველეს ყოვლისა. წმინდა გიორგის ხატზე ზოგან გველეშაპი, ზოგან კი დიოკლეტიანია გამოსახული, რომელსაც მახვილით განგმირავს. რას გვეტყვით ამის შესახებ? წმინდა გიორგის ხატები მრავალნაირი არსებობს. აი ერთ-ერთი ხატი აქაც არის წმინდა გიორგისა, რომელზეც არის გამოსახული გველეშაპი და თქვენ ხედავთ, რომ მრავალი ფერი აქვს ამ გველეშაპს. ეს მრავალი, როდესაც გამოისახება ხოლმე წმინდა გიორგი გველეშაპთან ერთად, როდესაც მას მახვილით განგმირავს, აქ ეს გველეშაპი განასახიერებს ამ წუთისოფლის ბოროტებას, ცოდვას და წმინდა გიორგიმ სწორედ ამ ურჯულოებაზე გაიმარჯვა. ეს მრავალი ფერიც განასახიერებს იმას, რომ მრავალგვარი არის ეს ბოროტება, მრავალ ფერია, მრავალი სასტური არსებობს ამ წუთისოფლში, რასაც ქრისტიანი, ესე იგი, უნდა ეწინააღმდეგებოდეს და უნდა ცდილობდეს, რომ ამ სასტურმა არ დაღუპოს. როგორც ანტონი დიდმა იხილა ბადე, რომელთაც მთელი დედამიწა იყო დაფარული და რომ იკითხა რა არის ეს ბადე, მას უთხრა ღმერთმა, რომ ეს არის ეშმაკისაგან დაგებული სასტურები, მაშინ ანტონი დიდმა იკითხა, რომ ვინ გადაურჩება ამ სასტურებს და მან უთხრა, რომ გადაურჩება მხოლოდ თავმდაბალი და მორჩილი. და აი წმინდა გიორგი, როდესაც გველეშაპს განგმირავს, აქ იგულისხმება, რომ მან გაიმარჯვა ამ წუთისოფლის სასტურებს. მაგრამ ხატი, რომელზედაც გამოსახულია ხოლმე წმინდა გიორგი და ქვეშ გველეშაპის ნაცვლად არის დიოკლეტიანე გამოსახული, აქ ეს ხატი სიმბოლურად განასახიერებს, რომ წმინდა გიორგი უბრალოდ ეკლესია იმარჯვებს მის ხილულ მტრებზე. აი მაშინ, როდესაც ეკლესიას ებრძოდნენ მახვილითა და ცეცხლით და ქრისტიანებს ლომებს მიუგდებდნენ, ამით ეკლესია კი არ დაზარალდა. ეკლესიის დევნით ეკლესია კი არ ზარალდება. პირიქით, მისი რიცხვი უფრო იზრდება, მორწმუნეთა რიცხვი უფრო იზრდება. რატო? იმიტომ რომ იმ გარემოში, სადაც სულ წარმართები ცხოვრობდნენ, აი რომის იმპერიაზე მაქვს საუბარი, როდესაც წმინდა გიორგი მოღვაწეობდა, იმ გარემოში, სადაც ადამიანები წარმართები იყვნენ, ან წარმართული სოფხედველობა როგორია, რომ ისინი ფიქრობენ, ამ წუთისოფელში უნდა მოასწროთ შვება, განცხრომა, სიამოვნება და იმის იქით მათ მარადიული ცხოვრების არწამთ. და ისინი როდესაც ხედავენ ადამიანს, რომელიც უარს ამბობს ამ ყველანაირ პრივილეგიაზე რაღაც უხილავის გამო, ესე იგი, ისინი ფიქრობენ, რომ ეტყობა ამ ყოფით, ამ ბიოლოგიურ სიცოცხლეზე უფრო ძვირფასი რაღაცა არსებობს და იმისთვის ეს ადამიანები თავს წირავენ. აქედან გამომდინარე, მოწამეთა სისხლი უფრო ამრავლებდა მორწმუნეებს.
და ერთ-ერთმა იმპერატორმა კიდევაც ასეთი რამ მოიფიქრა, რომ მოდიო ქრისტიანები წამებამდე მივიყვანოთო და ამ წამებით არ მოკლათ, იმიტომ რომ მათი შემხედვარი სხვა ადამიანები წმენაში მოდიან და აქედან მოდის უკვე აღმსარებელთა დასი, ანუ აღმსარებელი არის ადამიანი, რომელიც ქრისტეს გულისთვის წამებას დაიწმეს, მაგრამ ამ წამებით ის არ გარდაიცვლება. და აი სწორედ ამას განასახიერებს, როდესაც წმინდა გიორგის გამოსახავენ მახვილით ხელში, რომელთაც დიოკლეტიანეს კლავს, რომ ეკლესიამ გაიმარჯვა მის ხილულ მტრებზე. აი მეოთხე საუკუნის დიდი ღვთისმთავარი წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ვინმესო, რომ მოეწადინებინაო ქრისტიანობის გავრცელებაო, ქრისტიანთა დევნაზე უკეთეს ვერაფერს ვერ მოიფიქრებდაო. რატო? იმიტომ რომ ერთ ქალაქში თუ დევნიდნენ ქრისტიანებს, ის იძულებული იყო სხვა ქალაქში გაქცეულიყო, მერე კიდევ სხვაგან. და ეს ქრისტიანი რომ დადიოდა ამ თუ იმ ადგილებში, მის ცხოვრების წესს ხო უყურებდნენ, მისი ცხოვრების წესი მოსწონდათ. და აქედან გამომდინარე განეფინებოდა ქრისტეს სიტყვა მთელ დედამიწაზე და არა მარტო მათი ცხოვრების წესი, არამედ ისინი სიტყვითაც, რა თქმა უნდა, ასწავლიდნენ ამის შესახებ. აი მე ვულოცავ ყველას წინასწარ გიორგობის დღესასწაულს და ვუსურებ ჩვენს თავსაც და ყველა მორწმუნეს, რომ გაგვემარჯვებინოს იმ სულიერ, ანუ უხილავთ უხილულ მტეზე, რომელიც ეკლესიის წინააღმდეგ არის და ჩვენი გამარჯვება არის მორჩილებაში, ეკლესიისადმი და სიმდაბლეში. მადლობთ მამაო საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს.